გამარჯობა, მე ვარ ელენე ჯაფარიძე და ვისაუბრებ თემაზე, როგორია პირველი ვიზიტი ფსიქოთერაპევტთან. ეს ის საკითხია, რომელიც ძალიან დიდ ნებათაღელვას და შიშს იწვევს იმ ხალხში, ვინც ჯერ არ ყოფილა ფსიქოთერაპევტთან ვიზიტზე. რა დამხვდება იქ? ვინ დამხვდება? მართლაც წამოსაწოლი სავარძალი დამხვდება, გოროზი ადამიანი დამხვდება, რომელიც სათვალეებით შემომხედავს და აბსოლუტურად ყველაფერს გაიგებს ჩემს შესახებ. ეს შიშები ბუნებრივია, რადგან მართლაც არ ვიცით, რა დაგხვდება. და ზუსტად მაგ თემას მე მივუყვები თავიდან ბოლომდე, იმისთვის, რომ ეს გაუგებრობა, გაურკვევლობა და შიში მოხსნათ. მანამდე კი შეგახსენებთ. გამოიწერეთ ჩვენი არხი, დაგვესვით კითხვები და გაიგეთ მეტი. სპეციალისტი, პროფესიონალი და ვიღებთ რეკომენდაციებს ჩვენი ახლობლებისგან. როდესაც ჩამოყალიბდებით, რომ ჩვენ გვინდა ქალი თერაპევტი, მამაკაცი თერაპევტი და ჩვენთვის სულ ერთი არ არის, უბრალოდ ვენდობით ჩვენს ახლობლებს, ვიღებთ ტელეფონს და ვრეკავთ. ფსიქოთერაპევტი ისეთივე ჩვეულებრივი ადამიანია, როგორც სხვა ნებისმიერ პროფესიის ადამიანი და მას უნდა გაეცნოთ, ის ვერ მიხვდება ვინ ურეკავს ან რა საკითხთან დაკავშირებით. საუბრისას შეგიძლიათ უთხრათ, ვინ მოგცათ ტელეფონის ნომერი, რომ მასთან შეხვედრა გსურთ და გარდა ამისა გამოარკვიოთ, რა ღირს მასთან კონსულტაცია. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, თქვენ აუცილებლად უნდა იცოდეთ, რა თანხასთან არის დაკავშირებული ეს სერვისი და გაწყობთ თუ არა, შეგიძლიათ თუ არა ეს გადაიღოთ. მეორე, საბოლოო ჯამში მიხვედით, დარეკეთ ზარი და გაგიღეს კარები. შედიხართ ოთახში, სადაც არ დგას არანაირი წამოსაწოლი სავარძელი, დგას ორი ჩვეულებრივი სკამი და თქვენ განთავსდებით ერთ-ერთზე. ფსიქოთერაპევტი ნამდვილად ვერ მიხვდება. რა საკითხთან დაკავშირებით მიხვედით, თუ თქვენ არ მოუყვებით მას. სასურველია ფსიქოთერაპევტთან ვიზიტზე მიხვიდეთ დრო უვად. რა თქმა უნდა, არავინ არ გაგიბრაზდებათ, არავინ არ დაგთუკსავთ, რომ დაგაგვიანდეთ, მაგრამ თქვენ გეკუთვნით 50 წუთი და თითოეული დაგვიანებული წუთი ავტომატურად დააკლდება იმ დროს, რომელშიც თქვენ გადაიხდით ფულს. პირველ შეხვედრაზე თერაპევტი თქვენ კითხავთ სახელს, გვარს, ასაკს, ყველანაირ პირად ინფორმაციას, რომელსაც ნებისმიერი სხვა ტიპის ექიმი გამოგკითხავდათ, რადგან გაიგოს თქვენ შესახებ მეტი. ღებულობ თუ არა გარკვეულ წამებს, ყოფილ ხართ თუ არა მანამდე თერაპიაზე და საერთოდ რა საკითხით მიხვედით მასთან. ეს არის ადამიანი, რომელიც თქვენ აბსოლუტურად არ გიცნობთ და მას სჭირდება გაერკვეს სიტუაცია. შეხვედრაზე ზოგადად თერაპევტების ნაწილი აკეთებს ჩანაწერებს ბლოკნოტში. და რა თქმა უნდა, თქვენ გაქვთ უფლება, თუ არ გსიამოვნებთ, სთხოვოთ მას, რომ არ გააკეთოს ჩანაწერები, ან კითხოთ უბრალოდ, რომ იქნებ მაჩვენა, რას წერ ჩემს შესახებ. ეს არის თქვენი უფლება. გარდა ამისა, თქვენ გაქვთ უფლება გარკვეულ კითხვებზე პასუხი არ გასცეთ. თქვენ არავინ არ დაგაძალებთ, უპასუხოთ იმას, რაც არ გსიამოვნებთ და ძალიან მარტივად შეძლებთ უთხრათ ადამიანს, რომ იცით რა, მე არ ვარ მზად ამ კითხვაზე გაგცეთ პასუხი, ან მე უბრალოდ ამ კითხვას გამოვტოვებთ. კონდეს განსაზღვრული რომელიმე თერაპევტს. შეიძლება იყოს 10, შეიძლება იყოს 12, შეიძლება იყოს 25. ეს არის პროცესზე დამოკიდებული, თერაპევტსა და კლიენტს შორის ურთიერთობაზე დამოკიდებული და რაც თავარია გახსოვდეთ, როდესაც თქვენ თერაპიაში ერთვებით, 50%-ზე მეტი ძალის ხმევა არის თქვენზე დამოკიდებული. დანარჩენი კი თერაპევტზე, რომ ხელი შეიწყოთ. სხვადასხვა გიგმა აქვს ამასთან დაკავშირებით, ზოგი იღებს 4 სესიის პირდაპირ პირველ სესიაზე, ზოგი იღებს 5 სესიის შემდეგ. ეს მოლაპარაკების საგანია. ამაზე საუბარი მნიშვნელოვანია და ხდება ხოლმე პირველი ვიზიტზე. აგრეთვე პირველი ვიზიტი გაცნობითი ხასიათის არის. როგორც თქვენ გიცნობთ თერაპევტი, ისე თქვენ იცნობთ მას. თქვენ აკვირდებით თქვენ შეგრძნებებს, თქვენს ინტუიციას, თქვენს მოლოდინებს და თქვენ გაქვთ უფლება არ მოგეწონოთ. თქვენ გაქვთ უფლება არ გააგრძელოთ და ამაში არავინ არ დაგავალდებულებთ. ამიტომაც პირველი ვიზიტის დროს, როდესაც უახლოვდება ბოლოს, თერაპევტი კითხავთ: გაქვთ არა სურვილი, რომ ვითანამშრომლოთ? თქვენ შეგიძლია უთხრათ, რომ მე მჭირდება დრო, რომ მოვიფიქრო და დაგირეკავ. თქვენ თუ გაქვთ უკვე გადაწყვეტილი, შეგიძლიათ უთხრათ, რომ დიახ, მე მაქვს სურვილი, და თქვენ ძალიან მარტივად შეგიძლიათ უთხრათ, რომ არა, მე არ მინდა.
ხმებს არ აკრობს და იმის მოლოდინი რომ თერაპიის დროს რაღაცა პრობლემა უბრალოდ პირდაპირ აიღებს და ესე გაუჩინარდება არის არასწორი მოლოდინი ამით ნუ მიხვალთ თერაპიაზე ყოველ შემთხვევაში თუ კი მიხვალთ თერაპევტი ვალდებულია აგიხსნათ რომ ეს ესე არ ხდება და პირველი ვიზიტით იმისთვის არის მნიშვნელოვანი რომ თქვენ უფრო დეტალურად გაერკვეთ რა იგულისხმება პრობლემის გადახარშოში მონელებაში მოგვარებაში და ვინ არის ამაზე პასუხისმგებელი რადგან როგორც აქამდე ვახსენე პასუხისმგებლობა ბევრად უფრო მეტია კლიენტზე ვიდრე თერაპევტზე თერაპევტი პასუხისმგებელია კონფიდენციალობა შეინარჩუნოს პატივის წესს და მიგიღოთ ყოველგვარი წინაპირობების გარეშე მოგისმინოთ და გაგრძნობინოთ მისი თანადგომა და მისი ყოფნა თქვენს გვერდით დანარჩენი თქვენ ცხოვრება როგორ წარიმართება და როგორ გაქრება ეს პრობლემა გარკვეული დროის განმავლობაში თქვენზეა დამოკიდებული